საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დავით ჩავლიაშვილმა ბაქოში აზერბაიჯანისა და თურქეთის ტრანსპორტის მინისტრებთან საქმიანი შეხვედრები გამართა. შეხვედრებზე საუბარი მხარეებს შორის ურთიერთობის გაღრმავებასა და ქართულ ინფრასტრუქტურულ პროექტებში აზერბაიჯანული და თურქული კომპანიების ჩართვას შეეხო. კონფერენციაზე ასევე გაიმართა ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო ხაზის, როგორც ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ეფექტური კვანძის პროექტის პრეზენტაციას. მინისტრმა საქართველოს სატრანზიტო პოტენციალისა და შესაძლებლობების შესახებ ისაუბრა და ყურადღება ევროპასა და აზიას შორის სატრანსპორტო დერეფნის განვითარების მნიშვნელობაზე გაამახვილა. როლზე, რომელიც სატრანსპორტო დერეფნებმა ქვეყნებს შორის ვაჭრობისა და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაში უნდა შეასრულონ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად ტრანზიტის კუთხით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ პირთების ზრდა იქნება დაახლოებით 10 ჯერმანის თუ უფრო მეტჯერ არა. გამიხილეთ თემები აზერბაიჯანის და თურქული კომპანიების შემოსვლაზე საქართველოში, არსებულ პროექტებთან დაკავშირებით. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო დერეფანთან დაკავშირებით პროექტის განხორციელებისა და მშენებლობის გადაწყვეტილება სამი სახელმწიფოს ხელმძღვანელმა პირებმა მიიღეს. ფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია უფრო ქვეყნებს შორის ცივილიზაციის, კულტურისა და ადამიანური ფასეულობების გაზიარებისთვის. ჩვენ აქტიურად ვაწარმოებთ სამუშაოებს და ვფიქრობთ, რომ მომავალი წლის დასასრულ სარკინიგზო მაგისტრალი უკვე ექსპლუატაციაში შევა. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობის პროექტი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია რეგიონში. თურქეთი, საქართველო და აზერბაიჯანი არის სამი მეგობარი ქვეყანა, რომელიც დგამს ერთობლივ ნაბიჯებს წარმატების მისაღწევად. ჩვენ დავინახავთ მომავალში, რომ ეს პროექტი ძალიან წარმატებული იქნება, როგორც ეკონომიკური კუთხით, ისე სოციალური და კულტურული მიმართულებით. ვფიქრობ, პროექტის დასრულების შემდეგ დაუჯერებლად პოზიტიურ შედეგებს მივიღებთ.